Ak Bevcer, Aksenes Rviani, Darviani Şetavazebebi, Başindeli Xelis Uplevistviz, Nacionalin Muzraovistviz. Be aktivrat viqavi çartuliyan proceshi, Serogoc Moksenebeli Batoni Mamuka, Abunebriyam Eskargat Vaxos, İm Ramdeni Meversiyidan, Rats Rvians, Şetavazebuli Konda Xelis Uplevistviz, გამოკვეთილი იყო ორი ვერსია. ეს იყო რეგიონულ პროპორციული სისტემა და გერმანული მოდელი. რეგიონულ პროპორციული სისტემა, ანუ ჩვენ მაშინ როგორც ვხედავდით, 150 მანდატის განაწილება მრავალმანდატიანი ოლქების მიხედვით, ფიქრობ იყო საუკეთესო ვერსია და მაშინ ხელისუფლებამ, ნაციონალურმა მოძრაობამ სერიოზულად არ განიხილა ბუნებრივია ეს შეთავაზება. 2011 წლის პირველ ნახევარში გერმანული მოდელის ძალიან აქტიურად იყო განხილული ჩვენი კოლეგებისთვის ნაკლებად და ჩვენი მაყურებლებისთვის ვიტყვი, რომ თქვა დღეს მოქმედი სისტემა, როცა 77 კაცი ირჩევა პროპორციული სისტემით, ერთიანი პროპორციული სიით და 73 ერთმანდატიანი ოლქებით და ამ ორი სისტემით მიღებული მანდატები იკრიბება და პოლიტიკური სუბიექტი, საარჩევნო სუბიექტი იღებს მანდატების ჯამს პროპორციული და მაჟორიტარული სისტემით მიღებს. გერმანული სისტემა წააგავს დღევანდელ ჩვენ შერეულ სისტემას. თუმცა არის ერთი პატარა ნიუანსური განსხვავება. ჩვენ შემთხვევაში ეს იქნებოდა ასე, რომ ერთი ნაწილი ვატეგევე 77 კაცი აირჩეოდა პროპორციული სისტემით, 73 ასევე ერთმანდატიან მაჟორიტარულ ოლქებში აირჩეოდა მაჟორიტარული სისტემით, ოღონდ ისინი კი არ შეიკრიბებოდა, მაჟორიტარები შევიდოდნენ სიაში. შესაბამისად, რამდენ პროცენტსაც აიღებს ესა თუ ის პარტია, იმის შესაბამისი მანდატები ექნება მას, 150-დან დათვლილი. დაუბრუნდეთ რეგიონულ პროპორციულ სისტემას. ორ ვერსიას განვიხილავთ დღეს. ჩვენ ეს ძალიან მკაფიოდ გვესმის, რომ რესპუბლიკელებს და ჩვენს პარტნიორებს კოალიციაში ყველას არა, რესპუბლიკელებს, კონსერვატორებს, ეროვნულ ფორუმს, რომლებიც ვიყავით რვიანის წევრებიც, ექვსიანის წევრებიც ვიყავით, როცა რვიანი დატოვა ორმა პარტიამ და ხელისუფლებასთან მოაწერა ხელის სხვა ტიპის შეთანხმებას, სრულიად არა გერმანულს და სრულიად არა მრავალმანდატიან პროპორციულ სისტემას. არ იყო ის კარგი შეთანხმება, ეს არ იყო კარგი შეთავაზება, ეს არ იყო კარგი თანხმობა. არ ღირდა რვიანის დაშლა ამ ფასად. ეს ისე გახსენებისთვის. ამიტომ კონსერვატორების ფორუმის რესპუბლიკელების, რომლებიც ექვსიანშიც დავრჩით, ჩვენ ვიყავით ერთგული რეგიონულ პროპორციული სისტემის. მაგრამ არ არსებობდა მაშინ პარტია „ქართული ოცნება“ და პარტია „ქართულ ოცნებას“, როცა შეიქმნა, მას მერე არაუღია მეგობრებო ვალდებულება რეგიონულ პროპორციულ სისტემას შემოვიღებ გამარჯვების შემთხვევაში. ეს მნიშვნელოვანი რამ არის და სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ ჩვენ საარჩევნო პროგრამაში, კოალიცია „ქართული ოცნების“ საარჩევნო პროგრამაში შავი თეთრზე წერია, რომ არსებული საარჩევნო სისტემა არის მახინჯი და შესაცვლელი. წერია კონსტიტუციური ცვლილებების ნაწილში,
რომ საარჩევნო სისტემა კარგი არ არის, მაგრამ არსად არ წერია, რომელი საარჩევნო მოდელი იქნებოდა, რომელ საარჩევნო მოდელზე იღებდა პასუხისმგებლობას კოალიცია, მათ შორის მასში შემავალი პარტია ქართული ოცნებას. ამიტომ გასაგებია, რომ პარტია ქართული ოცნების ერთი ნაწილი თანახმა იყო რეგიონულ პროპორციულ სისტემაზე, მეორე და ალბათ უფრო დიდი ნაწილი არ იყო ამის მომხრე და ამის ვალდებულები მას არ ჰქონია. ჩვენ 2012 წლის შემოდგომაზე შექმნილი ხელისუფლება, მისი საკანონმდებლო ორგანო, საპარლამენტო უმრავლესობა, ვიდექით აი ამ რეალობის წინაშე და სწორედ რესპუბლიკელების შეთავაზებით, დავით უსუფაშვილის შეთავაზებით, ჩვენ მოვძებნეთ ასეთი კომპრომისი, რომ არსებული შერეული სისტემა 77 სიით და 73 მაჟორიტაული ოღონდ 50%-იანი ბარიერით, რა წინა ხელისუფლების დროს არ იყო არც 50 და არც 40 ჩვენ შეთავაზებების მიუხედავად, ბატონ მამუკას და მე ეს კარგად გვახსოვს, სწორედ 50%-იანი ბარიერით გამოთანაბრებული თანაზომადი ოლქების მიხედვით, აი ეს იყო მაქსიმუმი ამ პარლამენტში, ამ უმრავლესობაში, რაც შეიძლება ყოფილიყო გამსვლელი და ჩვენ აქვე შევთავაზეთ და მივიღეთ თანხმობა, რომ ორ ეტაპიანი ყოფილიყო. ჩვენ მხარს დაუჭერდით არსებული სისტემის ასეთ მოდერნიზაციას, თუ პარალელურად დღევანდელი პარლამენტი შეძლებდა, ამ მოწვევის პარლამენტი შეძლებდა და მიიღებდა რეგიონულ პროპორციულ სისტემას მრავალმანდატიან ოლქებს. მე ხაზგასმით მინდა ვთქვა, იმ ინიცირებული ტექსტით, რასაც 81 დეპუტატმა მოაწერა ხელი, გამორიცხულია ერთიანი პროპორციული საარჩევნო სია. იქ წერია მრავალმანდატიანი ოლქები და ერთი სია 150-იანი ვერ არის ოლქები. ამიტომ ამას ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ როგორც ჩანს არის იქნება ალბათ მცდელობა რევიზიის ამ მიდგომებისა. ჩვენ მრავალმანდატიან ოლქებში ვაპირებ ჩატარებას აი ამ პაკეტით. ამასთანავე თუ ეს პაკეტი იქცევა კანონ ესა კონსტიტუციურ ცვლილებად, ამის ალბათობა სამწუხაროდ მაღალი არ არის და მე ვატყობ, რომ უმრავლესობაში შემავალი პარტიების ერთი ნაწილი, როგორც ჩანს ქართული ოცნების პარტია და ფრაქცია ქართული ოცნების შემადგენლობაში მყოფი რამდენიმე მაინც, თუ უფრო მეტი არა დეპუტატი, ვისაც ხელიც კი აქვს მოწერილი ინიციირებაზე, არ არის მაინდამაინც მოსურნე აი ამ კანონპროექტის კონსტიტუციურ ცვლილებად ქცევის. ასეთ ვითარებაში ბუნებრივია ის პირობა ვერ იქნება შესრულებული. ჩვენ რესპუბლიკელები ვამბობთ, ჩვენ პატიოსნად დავიცავით პირობა და არსებული საარჩევნო სისტემა მაქსიმალურად გავაუმჯობესეთ 50%-იანი ბარიერით და ოლქების გამოთანაბრებით, თანაზომადი ოლქების მიღებით. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება დავიცავით სრულად 100%. მაგრამ ამასთანავე ჩვენ ვართ მოლოდინში, რომ ჩვენი პარტნიორ კონკურენტები დაიცავენ პირობის მეორე არანაკლებ, ჩვენი აზრით უფრო მნიშვნელოვან ნაწილს, რომ ამ მოწვევის პარლამენტი დააპირებს გულწრფელად მიიღოს მონაწილეობა, მიიღოს ცვლილება. 81 ინიციატორიდან ჩვენ ველოდებით 81 ხმას. დანარჩენი არის ოპოზიციის გადასაწყვეტი, იქნება ეს ნაციონალური მოძრაობა თავისუფალი დემოკრატები თუ გირჩი, და ხა იმ 81-ში ვართ ხუთი პარტიის წარმომადგენლები. ამიტომ ამ 81-ს ველოდები. თუ ეს იქნება ტორპედირებული, ეს ნიშნავს, რომ პირობა იქნება დარღვეული. მე მინდა ეს ძალიან მკაფიო და ხაზგასმით თქვა. და დავამთავრებ ამით. ტექსტი ჯობია ის, რომელსაც მე მოვაწერე ხელი, მე მგონია ჩვენი ტექსტი ჯობია მრავალმანდატიანი ოლქების, ვადები ჯობია ის, რომელიც შემოგთავაზა 200,000 ხელმოწერით არასაპარლამენტო და საპარლამენტო ოპოზიციამ. ჩვენ მხარს დაუჭერთ შემოთავაზებულ ვერსიას, მისი ჩავარდნის შემთხვევაში ჩვენ მხარს დაუჭერთ უმრავლესობის მიერ შეთავაზებულ ვერსიასაც.